მოგესალმებით მეგობრებო. Ალბათ დამეთანხმებით, რომ ყველაზე ძალიან ქართველებს არ გვიჭირს იუმორი. ნამდვილად, იუმორი არის ჩემი ასე თანდაყოლილი ნიჭი. Ან გაქვს, ან არა და დიდი ბედნიერებაა, როცა ადამიანს ისეთი იუმორი აქვს, რომელიც წლები რჩება მერე, ხო? აი ფრაზები, ანეკდოტებიც მოყოლილი ხოლმე, რომელიც ნამდვილ ამბებზეა დაფუძნებული, წლებს უძლებს ეს იუმორი. რუსთავი ორზე ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული შოუ სწორედ იუმორს უკავშირდება. პაატა გულიაშვილი თავისი იუმორისტული შოუთი შეიძლება ითქვას რეკორდებს ხსნის. დღეს ღამის პრაიმ ტაიმში ქართულ იუმორზე ვისაუბრებ ჩვენ ძალიან ცნობილ და ყოველსათვის აღვარებს ხოლმეებთან ერთად. ყურებელს ახალისებს და მოსწონს ჩვენ სწორედ იმას გთავაზობთ. ასე რომ რუსთავი ორზე 4 დეკემბრიდან ახალი შოუ იწყება, რომელსაც კვლავ პაატა გულიაშვილი გაუძღვება და ერთმება ანეკდოტების შოუ. მოგესალმები პაატა. Salam რუსთავი. დღეს არის ექსკლუზივი ჩვენთან და მოდი დავიწყოთ იქიდან, რატომ მოიპოვა შენმა შოუმ ესეთი პოპულარობა, იმიტომ რომ რეიტინგებში ანუ ძალიან მაღალ საფეხურებზე გახარ. სადაც კი ეს ჩემი გმირი კახელი გამოვიყენე. აი ეგრევე აიტაცა ხალხო. შენი ყველაზე წარმატებული პერსონაჟი. კი ბატონო. დაქვია სახელი, პაატა ქვია მას. ხან მიხოს ეძახით, ხან მიტოს, მაგრამ მიხოს პროტოტიპია კახელი გლეხი კაცი. ანუ ამის შენ იმით მაგინდა რომ აი კახური იუმორი არის ის რიც ყველაზე დიდ რეიტინგს წერს. ყველა კუთხეს აქვს გიო ძალიან მაგარი იუმორი რა. ქართველები ხო მაგრამ რეიტინგზე როცა საუბრობთ, ანუ შენ ხას უსმენ რომ აი კახური კუთხე და კახური რეიტინგი. შეიძლება შენ გამოგდის განსაკუთრებულად კარგად. არ ვიცი, მე მიყვარს ამ გმირის თამაში, იმიტომ რომ პირველ რიგში მაძლევს საშუალებას სიმართლე თქვა იუმორში და რატომღაც არ წყინთ ამ გმირისგან. ამ პირდაპირობა ახასიათებს. პირდაპირობა ახასიათებს და კახური არის ყოველთვის ყველა დამეთანხმებით პირდაპირი ლაღი და მართალი. იმ სიურაში როა სანთელი დავდენებიო და ისაო აი ქსოვილები ხმაი რო გავიგებო მკვდარი ვიყო ავდგებიო. ეგრე ვარ ეხლა რა, აი გეუნე აი ჟუანტელები ამდი ჩამდის რა. პირველ რიგში მე ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ახლავს ყველა გადაცემას ბენდი ხო? მოგეხსენებათ რაღაცა თანამედროვე ინსტრუმენტებით ასე და ასე. როცა დაუშვათ მე შემომთავაზეს და უნდა გამეკეთებინა, ავიჩემე რომ მინდოდა აუცილებლად ის ფორმა, რასაც ქსოვრელები აკეთებენ. რაზეც K-pop-ს ქართველი კაცი რაც უყვარს, განსაკუთრებით ის ადამიანები რომლებიც აჰა კარგი რა გადართე მეორე გრაფინის მე ფეხშოლა ფეხით როცა ყავენ ხოლმე. მიახავს. მე ვფიქრობ პირველი აუცილებლად არის ამ ბიჭების დამსახურება, მუსიკა, რასაც ესენი ქნიან. ეს ფორმატი არის ადამიანებზე, რომლებიც არჩანან, რომლებიც სცენარს წერენ. მე არ წერ ყველაფერს, ვეხმარები რა თქმა უნდა, იდეებს ვაწვდი და ისინი არ ვწობენ გადასარევად. რაც მოწონს ხალხს და მადლობა ხალხს ამისთვის და ჩვენ ტელევიზიაში ძალიან კაია ფიქრი. ეხლა ვისაუბროთ ახალ გადაცემაზე, ანეკდოტების შოუ, აი რა ფორმითა, რა კუთხით იქნება, მეც მაყურებელს ყველას გვაინტერესებს. მთელი ჩემი ცხოვრება ბირჟაზე ვყვებოდი ანეკდოტებს. Tu sadme sadzmankatsve iqo anchubi iqo an ragatsa me miwdiodi viqavi mshvidobis tredi da ragats anekdot chavakvekhebdi kholme autsileba ekha mokhta ise ro am sakmeshi madzleve puls kargakhani kargakhania ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ რახან მე ამაში რაღაც გარკვეულ ჯამაგრის ვიღებ, იმ ადამიანები ვინც მოვლენ ჩემთან, მათაც მივცე. და არის ფულზე ანეკდოტების მოყოლა. არანაირი ჟიური არ მყავს, თუ ძალიან გამეცინა და ვარ ძალიან გულწრფელი, იმიტომ რომ ფაქტია, რა უნდა გაგეცინოს ახლა. თუ გააკეთე, არ გაგეცინე. მოვედი, დაგირეკე მაგალითად გიო ნიკუშა, აი მოდი თუ შეიძლება ჩემთან. Tu მოყვებით, კარგად, მაქსიმუმ 350. Ა, ნებისმიერ ადამიანს შეგვიძლია მოვიდეთ, მოუყვეთ ანეკდოტი და მიკავშირდებით Facebook-ზე არსებობს. ვერ გნახავთ ისე ხო? არ არის. მე მოვიდა მოგწერა. არ არის აუცილებელი რომ იყოს წარმატებული გულისხმობ ცნობადი. შეიძლება ნებისმიერ ადამიანს აქვს საშუალება მოვიდეს და რაღაც ანკეტა შეაქოს. ნობილ ადამიანს კონკურენცია გაუწიოს რომელმა გურულმა კარგმა ასე ვთქვათ, ისტორია ის მოყოლა უნდა შეგეძლოს კარგად. ნუ დავარე ნიჭი კონდეს იმისა რომ გადმოსცეს ისტორია. ანუ აუცილებლად უნდა უყუროთ რუსთავიორს, იმიტომ რომ ყოველ კვირას გელოდებათ ანეკდოტები შოუ. ძალიან მაგარი გადაცემა და მორიგი რეიტინგები რუსთავიორს აუცილებლად. მადლობა ჩემო. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა. გეგე, სანამ დაიწყება ანეკდოტების შოუ რუსთავიორზე, ხო არ მოგვიყვები კარგ ანეკდოტს? რა, მდელი წირვას ატარებს რა. ეკლესიაში და დაინახა რომ ერთ-ერთი მრევლი გადის ეკლესიიდან და ჩამოვარდა შეკრულ ფული. აბძელებს ახლა იმას რა როცას მეერთო რაღაც, მაგრამ ყოველთელი ყურადღება ფულზე არის და იქვე ახლა სადაც ის ფული ჩამოვარდა, მიხადგა და იმან ადრე დაინახა და მივიდა აიღო და ჩაიდო ჯიბეში. ამან თანწირავს და ეს არ გიქნას იმას და ეღარ ყოთავდა იმან ანიშნა ჩუმათო.
Ivan Gana, Zomatir, Valet, Shaku, Parashakan, Amtavda, Tirota, Es Kaheli Dats, Amiha, the Garbis, Diet, Es Romanish, Sagar Miharota. Siro, I go, Eras, what got his name? Rating ze konda saubari da bolo periodchi qvela reitingi moxsna Georgi Shoshitashvilis da Pata Guliashvilis duetma Georgi Giloca Giloca ratings 2 milionze meti nakhva aks et qirashi kho 3 milionamde zalyan bevri tserilebi mogdit rogorc vitsi am duetze da am duetis shemdeg ras gtsere raqa una mogtsron orive da ojakhebulebi imdena Mamă, ca un eșulis, șem de go, armumț on nebia, este chmist embrio, șem de cuțeres, ha? E, este calvatul miaris, romul maximum, era bednie rivar, este tișe posebis, tu simi doar. Mamă, ca ce mi cum miri, ha? Da, ce mi usa oile, simi gubari. Nino, pe site-ul Picro, pai pata, șouși, gaduete, ba, mi se da conceptul, ura, tari, zalien magari, zalien magari, mi gne, ba, mi de ghit. Zan, didi, mando, ba, ha, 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 Sigo Aruli, Ictavide,
დასხი, დასხი, დასხი. Pata. Როგორ ხდებიან კახელები, რო ჩადიხარ თელავში? Ai suro კახელებზე ანეკდოტები, კახელებზე ანეკდოტები, ცოტაა წვინდ. Რაღაც ყოფილა, ხა გულწრფელად უნდა თქვა, მაგრად მომწონებია, მაგალითად იმერელზე რა, რაღაც ანეკდოტი რა. Ai nu, ai მაგარი და ეგრევე გადამიკეთებია კახელზე, რაღაცეების ჩანაცვლებით და კახელზე მომიყო. Მაგას ვაგიატობა ქვია. ვაგიატობის მეტი რა გამიკეთებია, აი მაგასობია. Ai, მაშინ მე მომისმინე. Მე ვიცი, შენ სახელებს შენთან სტუმრად რომ მოდის გადაცემაში ადამიანი ვერ იმახსოვრებს სახელებს და გვარებს. Ai, Guanța Gheorghobiani არის ჩემი ჯგუფელი, Vahu Chachanidze არის ჩემი ჯგუფელი. Ასე ცხოვრებაში კი ბატონო, მაგრამ აი ეს რო ვიცი გადაცემა, შეიძლება ვთქვა რომ ჩემი ჯგუფელი, ჩემი მეგობარი Vahu Gheorghobiani ჩვეულებრივი არის. გაერთიანე. ასჯერ რომ გავიმეორო, ასჯერვე შემეშლება. Მე სახელებს და გვარებს ვიმახსოვებ კარგად. Ანუ პატა გულიაშვილის ჯგუფელები რო იყვნენ, ვასი კოდიშვილი და თამნა ნიკოლაძე, ეგეც მახსოვს და Guanța Gheorghobiani როა სტუმრად, ეგეც შემიძლია თქვა და მინდა გავიკო ეხა Guanțasgan. Ata როგორ აღმოჩნდა მეორე კურსზე ქალის სამოში ქუჩურ გარჩევაზე? Kuchaši ari 1995 წელი, ნუ ეს ქუჩური გარჩევები ყოველ დღე და ძალიან ესე ძველი ბიჭები, პატა Vahu და ჩემი დედა არაფერი შეგეშ. ძველ ბიჭობდა იმ პერიოდში, იმდრო ერთი პერიოდი. ამ დროს ნიღაბი. Შემოდია რეალური ძველ ბიჭა, შემოვიდოდი და კალგოტკებს გვაცხენდი. ნიკა, ნიკა, ბატმან ყოველ დილით ძელთან ეს მოტკეცილი კოლგოტები, Vahus, ვასიკოს, პატა რამე სპექტაკლი და არა არა შეყვანს გასაგები და თან ეს იგი ვახოს უხდებოდა სუეულები რატო არის დადიხა და ამის ბრებდები და ამ დროს ნუ გიორგი შალუტაშვილმა გადახედა გადმოხედა და მეორე კურსზე გადაწყდა რომ ვდგამთ მიშელ ფერმოს კარებს აჯახუნებენ და გულიაშვილი შენ უნდა ითამაშო ბებიის როლიო მოვარგეთ პატას, კაი ძუძუები, ბიუსგალტერიც მე შევკარი. კაი კოლგოტები ჩავასხი. წითელი პომა. მათე მოიცენიო გეგე მე. აი ანეკდოტი სანაი. თუ ესე გიხდებოდა რატო მოიცენ? საოცრად უხდებოდა, ისე დაამსგავსეთ ქუსლებზე ეს კოლგოტები, ეს საყურები, პარიკი, კარგი მაკიაჟი გაუკეთეთ და უკვე პრემიერისთვის ვემზადებით. უკვე პაატა მიეჩვია ქუსლებზე სიარულს, მკერდიც. Და ნამდვილად მარტი ვარ. Წელი 1 წელი დავკვირდი ქუსლებზე რომ გამიარა და რაადვილად მოყვა ეხა. ვემზადებით რეპეტიციისთვის აუდიტორიაში და უცებ შემოდის ერთ-ერთი ჯგუფელი და პაატა Vahu ჩხუბობსო, სად ბიჭო, სადა ოპერის წინო და მოკიდა პაატა მამიმას კაბას. არაიცი ხა. აიცი დავიწყდა რომ ეს ჯინჯილები, პარიკი, ეს ძუძუები, პომადა, წითელი და წამოდი ბიჭო და მირდის ეს კაბა აწეული კუსლებით შვა რუსთაველზე და მივიდნენ Vahu ვიღაც უნივერსიტეტელებთან ერთად ცხვირი ცხვირ მიდებული და პატა ესე ამ კუსლებით ვერ ამუხრუჭებ და შევარდება და ეს ბიჭები უცებ ესე პაუზა არის არა არა ფაზა მინდა რო შევარ და ვისა ბიჭო თუ აი რა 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 თქვი არა რა ვისა ბიჭო ვერ გავჭერ ერი შეგეშა ბიჭო შემოტრიალე იცი რა ძნელია ხალი რო გადის ეს გალბატონი ვისთან არის ეს მამიდა ჩემია ორა თემა რეაქციონო Vahu მამიდა ჩემი Vahu მუჩა მამიდა ჩემია რა არა და ჯგუფში იქნებოდა კიდე ანუ გამისტენებები დალევის გამო გამისტენებები და მე ვიცი რომ Guanțas და ხდებოდა ხოლმე ხშირ შემთხვევაში შეკრება ხო ეგ Vahus მოაყოლე რა ანუ აკურმარი მიდიოდით და აღარ მოდიოდით Guanțasan იყო ხოლმე ძალიან გემრიელი სუფრა ყოველთვის აი ძალიან გემრიელი ოღონდ 1-3 ლეგენდები დადის ამაზე ჩაგმის ჩამოტარებით ყველაფერი იყო და ოღონდ აი მართლა ჭირდა საჭმელი მაშინ ხა ისე არა რომ შივრები არ ვიყავით მაგრამ აი კაი გოჭი და იკა რაღაცა მაგრამ შივრები ვიყავით აბა რა დილას ჭამდით ხოლმე მე და შენ ერთ კვერს ნახევარ და შეერი ვიყავი აბა რა ვიყავი იორგობიანი წელიწადში ერთხელ რამოდენიმეჯერ რატო არა გაქო დაბადების დღე მაგარი ყოველს დაორჩით მოკლედ ამ ვაზების მერე ვიღა გამოგიშვებდა იქით და ტელეგრამა მესიზბრება რომ საჭმელი პურმარილი აალაკეს იმიტომ რანში და ვინაც მაგიდარი აქ გაშლი დიდო თახში წევოთ და ტახტზე აქეთ პატაზინოს იქით ვასკას გოგოების ალგას მიფანტულები არიან და
რო გავიღვიძდა რომ გამოვიხედე მაგიდისკენ ეს სიზმარე ჩამჩა და მგონია რომ ალაგებული ეს უფრო მაგრამ თონის პურები დავინახე ესე რა ერთმანეთს რა წყვეტ დაჭრილი ხო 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 და ვა მეთქი პური მაინც არა კაია თქვი და რომ წამოვიწიე მაგიდას რომ გავსწორდი და ეს უფრალი გაშლილი გუშინდელივით რა აუ გააცხრილი და გამეორე ხო ო უფრო გემრიელია რა თუ შიგი ყო ისა 4 საათზე რა ცოლს გააღვიძებ ეს გააცხრილი და გამეორე აი დამხვდა დიდით და გამოცო განმოხედე მისთვის რომ ასკა არ უნდა გავაღვიძო, იმიტომ რომ ორივე ყმით ღეჭავდა. და თავაპარაკე. ჯერ ეს გავაღვიძე, მე დაავამჭავე. მე ესეთი კი არ ვიყავი, ერთი ლუკმა უბრალოდ. არა, ერთი კვერცხი ყოფნინა მართლა, ორი. სანამ კვერცხა შეგვიწავდნენ, არ მოვდიოდი. ბახო, შენც ამ ბარსკლავური ჯგუფის წევრი ყავი. ქოთაი თუ ჩხუბობდით? პატასთან თუ ჩხუბობდი? რას ჩხუბობდი ამასთან ცხოვრობდი სახში? ამას რო ეჩხუბა, ხომ მოვიკლავდი? სასიყვარულო ამბები თუ იყო? აა, მოყევი, მოყევი, მაინტერესებს პატა შეყვარებული. 2 იანვარია, უყვარს პატას ერთი გოგო და იმასთან მივედით სახში. ჩვენ ვართ 5-ნი და ახლობით 6-ნი. იქაც დაგხვდა უფრო მეტი კიდე ბიჭები და დინის უფრო ამოკვდა 2 იანვარია და. ხა. დავსხედი და წავიდა ეს კინგლაობა ხარ და ცოტა დაიძაბა სიტუაცია მერე განიმუხტა, მერე დაიძაბა, მერე განიმუხტა და წინ მიზის ერთ-ერთი ის მოწინააღმდეგე თაგანი და მაგიდის ქვევიდან მიწვის ხელს ესე და მანიშნებს რომ რაღაცა მოგაწოდეო რა გაუშვი ხელი და ტკა 95-იანი და გავიწყდეს მაკარონის ტყვია რა მე დავანახა და მე ფაჯიდან წავედი გინე გიყვარდით ეს მე არ ვიცი ხელის მაგიდი არაო ვახლავს ერთი ძმაკაცი ჩვენი უფროსი და იმას უყარს ტყვიები სხვა ნუ რა ასე გიჟდება ტყვიებს და ეს ტყვიები ჭხრიალი სხვადასხვა იარაღები ავტომატი იმის ამის ამის ჯიბეში უყრია რა მოიყო ერთი მუჭა ტყვიები და მომაწოდა და მეთქი მოიწია ერთი გელესული და ხელში ჩაუყარე სხვადასხვა ტყვია ერთი უაცა ამ ხელა ტყვია არტისტობას სწავლობთ რა იგი მიმიკებს რაღაცა და ყველაფერი ჩართ რომ მივხვდით რომ ცოტა შეეშინათ როგორი სახე ამო ტანკით რო ხარ მოსული რო წავიდნენ ისე მომეშვა მე მახსოვს შეყარებული პაატა. ერთხელ მოვიდა. გარეთ მელოდებოდა ესეც. მერე ამის ინიციატივა იყო სხვათა შორის. შემოვიდა პაატა და სახე აქ ისეთი რომ აი გაბადრული ბედნიერი რაღაცა და ცოლი მომყავსო. 25 მაინტი მასის ხო. კაი რა. რა კაი მაშინ ცოლი როგორ მოყავს 25 მაინტი რა ხნა აბა რაღაც მივიდე მოვდეგ რაღაცა და ამეთქი მეუთხარი და წავიდა და 10 დოლარი მომცა. ჩემცოს ვერ უნდა რომ ვალი მო. ნახე რა ბედნიერი სახე ქონდა მეთქე და შეყვარებული კაცი მოვიდა და თურმე საკეიფოდ მითია. ვიდექით თეატრალთან. დაღამდა და ვაწყობთ რომ შივრები ჩემი. რა უკრათ მეთქი და რა უნდა ქრაო მე გეტყვიო. აი ვანო რო არიო რო გიყვარსო და ის იმას კიდე უფრო რო უყარხარო. იქ მივიდეთო და უთხარი ვითომ ცოლი მოყავს და მე ვიქეიფო. იმისთვის ის იყო ეს 25 მაინც. ერთი მე ხოჭებოდი გაგვაცანი მე მოგობა. შობლებას ეს უარი არა. ამასინა თუ რეკავ როგორ ხარ მეთქი და როგორ იქნები რომ გამოვიდეთ დღესო შავმაკატამაც გზა დამითმო. ეს უნდა რომ ეს რა არისო? ჰეპესი ქონდა, გუასი გაგიტულდა. შენ ის მოგაი. ნუ ჯაში რა ვიყავი შენ და ვანო. ხო მე რამთარია რა აი გაზაფხულია რა და ბეკეკის დროა. ბეკეკის დროა ხო და? გაზაფხული. რო შევილი თეზოში და კიბესთან არის იმენა კიბესთან არის ნიბული თოკით ბატკანი და ამას გადავხედე. ესე იგი ჩახაბულ შეჭავთ რა. ამედი ახლა დავჭექი და ისეთ ნალიოს დივარო ბალკონს უკვეთ ეზოში ვიყურები და ამბენიმე ჭიგა დავლეთ გაუმარს რაღაცა ვიჩინა მოვიდა ის მეი ყელი რაღაცა მაგრამ ამას ველოდებით ამ თავს გადავხედავ ისე იქამი ხო ამასო დაკლავო და ამას ხომ მოხარშვა უნდა ახლა რაღაც დროში ვიწვევით ამ ფანჯარა ღია ხო არ იყო სიციგარიყო და ამ ბატკანმა არ დააცემინა ბატკანი რა უნდა მეთქვა შენის აზრით ქვავი შენი დედა ანეკდოტი მოგვიყევი. ანეკდოტი ვითხარი. მე? ხო. აუ. გულზე და მეგრელზე გეტყვით პატარა უცებ. ზღვაში რო შედიან. არ ვიცი. რა პატარა მქონია ზამაო მეგრელი დახედა. გული გამოხდა. აგი ზამა ზღვაშია პატარა თორა ტრაფიკს რა მქონდა. აიმა. აი ამ სიცილის და მხიარულების ფონზე მინდა გადავიდე საქვეყნოდ ცნობილი იუმორის მქონე ადამიანთან ვანო იანტმელიძე.
Rame sahalise istoria minda ro gaixsen. Geges mosaqoli istoria titon iqo ik momstri amisit. Et chveni megobaria saerto qelqulis ekhima. Anchi patara iqo. Oto laringol. Ke genialulia. Oto laringologia da sakeifo tsavidan ertat ra da ik ojaghis უფროსმა უთხრა რომ ბარებთ რა ხან აქ არიო მაიტაო რა გაასინჯო ჩვენ გოგოსო ყელი რო ტკივაო რა და გამოუწერს ექიმს რაღაცა ესაო ესაო და კაცო ჩაიცვასო მიფხავიო და აღარ აღარ გაუჩიდება ეს ყელიო ქმარმა უთხრა მამამ უთხრა და გორეთ რო სურპრიზი რაღაცა იმაში გაასინჯეს მაინც აბა ნახედო ბატონო ეს რა ხდება და გაასინჯა მან ჩახედა უყურებს და უი კაცო მიფხავი არ გაცვიო შენ რა იცი როგორ ხედავ აი რო ჩავხედო ხედავ რო არ გაცვიო აბა იქნებ მეკედან ჩამხედო დაინახო კარში რა ოღონდაც ნუჩხუბობთ აი ოღონდაც გეფიცები აი ამ ჩხუბში და დაკადაგდება შიმხლა თავი გამიხდა რომ გაბალთ ვიღაცას უნდა დავატკეპრინო რეიტინგულ იუმორზე თუ საუბრო პრაიმ ჰაუსის მონაწილე თამაზა რომ არ ვახსენოთ არ შეიძლება თამაზ მოგესალმებით შენი ყოფები დღეს შენ მეგობართან მაკა ხიზანიშვილთან ფიტნეს ინსტრუქტორთან ერთად და ძუ კონფლიქტში იყავით ან რა ვიდეოებს უთესა წერ თქვენ ეს სახალისო ვიდეო მაგრამ კონფლიქტის გარეშე არ სრულდება მე მიყვართ კარგი ჭამა აი არ არსებობს რესტორანი რომ ნამყოფი არ ვარ ხაშლამა ოსტრი ჩაკაბული მე ბანსა ეხა პროექტში ხო იცი გიორგი დასჭამ ვიღაცა რომ მეტყვის რომ კარტოფილი შევწია კიდე კვერცხი მეცინება მაცივარი არის გატენილი ხორცით რა ვიცი სულოგულო რა გინდა რა წვერი ეხა ეს სასმელზე გვაქვს შეზღუდა და რა თუ ნავჭამობ თქვა ან კვერცხი ან მაკარონი არ სოფი არის ფაზი გაცი პროფილი აი კანტრელი წერა მაკამ რა უნდა მეჭამა რომ კარტანზე ყოფილიყავი და გადავხედე სიას წავედი მართლა ეხა სუპერმარკეტში არ ღირს სიაფით 60 ლარი დამეხარჯე და რა ვიყიდე ბროკოლი, ბრინჯი, ციციბურა იყო, კიდე მაწონი, მოვიტანე 60 ლარის არის. მაგათ ეხა დავიწყე ჭამა დღეში 4 ჯერ უნდა ჭამო ეს გრამაჟობით რაღაც და ერთი დღე გადავაგორე, მეორე დღე და მესამე დღეს ბიჭო ღამის პირველ საათში რაღაცა ხდები რომ ვერა ვარ კარგად. აი, ჯერ წამოდეთ ფიქრო გული გაკაჩქარებული მაგ დროს ვიცი რა დამემართა ცხოვრებაში ისე თან ყოფილიყარ და გამოვაგებაცი ვარი და რაიმ ძეს რო დაინახავ კატლეტში რა 6 კატლეტი მივაგდე ემრიელა კარგი ყველი მოვიყუდე კარგი ალუბლის წვენი ქონდა დავწექი და დავიძინე ფიქრო მომერთო შე ხორციანი ბლინი გადავიწყდა აა ხორციელი ბლინის მივაყოლე 1-4 წალი და 4 წალი კაკრას მეორე დღეს რომ მივედი და ეს ყველაფერი რომ მოუყევი იმიტომ რომ მე თყვილი არ მიყვარს ყვები ხომ რაც მოხდა და კიდევაც ჩემი მოკიდებული ზურგით ზურჩათით გამომიშვა და მითხრა რომ აბა შენიცი კარგად ვიყავი შენ აღარ გავარჯიშე. ხალხო, რა ქნა, რა გავაკეთო? 3 დღე მაწონზე ვიყავი და წიწიბურზე და ყელი მეფხანებოდა და მეთქი რაღაცით ყელი ჩამიფხანო მეთქი და პიცა შეუკვეთე. მაკა, შენ იყავი პირადად ის ადამიანი, ვინც პროექტში ტორტი შეუტანე. ყველაზე კალორიული რაც შეიძლება ის შეუტანე. გავამხნევე, გიო. ეხა ვერ გავგე, თქვენ გაერკვეთ ხან ამხნევებთ ეს რაღაც. ეხლა ხან ეჭვებით, ამსახვებით. ეხლა არის პროექტში და გამხნევება უნდა, უცხოდი გძნო თავი ენდენ უცხო ხალხში და მიუტანე ტორტი, გავახმე, თავი ცოდი რომ შეჭამდა მაინც დაზრი. ერთი რაღაცა მინდა რომ აბა შეიძლება მეგობრულად რა მე უყურებ ამ პროექტს იმ ფქვილის გარდა არაფერი არ იქნება სხვა რაღაცით რომ გაერთოთ მეური არის და უნდა გაფანტოთ ფქვილი იცი რატო არის ყველაზე კარგი რომ შეაყრი ერთ ექვჯერ თუ არ დაიბანა არ ცილდება და აქტიურად დღე გაკავთ ეს თამას შენ გაკი ისეთი ფრაზები რომელიც აი მაგალითად დასეთყვილი ბაყაყი რომელიც გაჟღერდა და მე რო ავიტაცე და ეს ფრაზები როგორ არის უბრალოდ სიტუაციიდან გამომდინარე აჟღერებ ამ ფრაზას თუ აი როგორ აი ადამიანს რო შეხედო რაღაცა მდგომარეობაში არის და ხომ რაღაცას მივამსკავსო ესე ახლა ზოგი დასეთყვილი ბაყაყი იქნება, ზოგი ნაფხანი თაგვი, ზოგი რა ეს მაკე ბაყაყი. დაბოსკუპი დივანზე და ფიქრობ. თამაზ შენ სულს დაგურსრა ეს იაბონება რა უნდა ჭამური თუნა დაიწყო დილა. აი ხან იმაზე წავედი, ხან ამაზე წავედი და ამ დროს ისე დაკატაგდება. ერთადერთი არ მოდის ტაში დილაფატკა და რაღაცეც არის ჩვენ. ხო დანარჩენი მიდი მოვდივა, მეც კიდევ ვზივარ დივანზე ესე ნასეთყვი ბაყაყი. იმერული იუმორი ხო არის გამორჩეული? ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული და კი ბატონო, მე რავ გეგეჭკორი იუმორისტი და პაროდისტი. აი პირველი ვინც განასახიერე ესე საჯარო, ვინ იყო? პირველი ცნობილი ხმა ვინც მე განასახიერე იყო ედუარდ ჩევარდნაძე. ედუარდ ჩევარდნაძე, რომელთანაც ერთ დღეს აღმოჩნდი კაბინეტშიც. ჩევარდნაძე იყო ენამოსრებული კაცი და ცხოვრებაშიც მართლა ასე იყო და ეხლა პოლიტიკაშიც იყო ასე და ცხოვრებაშიც. და ერთხელ ავთო მარგიანმა შებედა მას. ავთო მაშინ იყო ვიცე-პრემიერი. ბატონო ედუარდ, რატო ხდებაო რომ აი ესო დიდი პოლიტიკოსებიო, სტრატეგიაში ხარ ძალიან მაგრებიო და ტაქტიკაში მოიკოჭლებთო. შეხედე შევარდნაძე,
Zegi auto, șengi, da, mitralo, talni, minate, da, liștia, da. Dar cum, da, ce vorba, da, ce nici, nu ar odi să parodie gage, te dau vigeru, e ca o taxi, șengi, cu alendar, a gata, te șia, da, da, Ca să mă bat unul doar, nu trebuie ministrul să repasă. Am chmit metrul și eu, lop! Ce-am zis că am urce ulec, ide o tie Euselianis parodie. Oh, es! Da, ide Euselian, snobili ego, tavis pirda pirobit, tot tavis și am urce ulec umorit. Indera didi sarcasmi condoda, indera didi ceruri, hasiatit, tavis și am manerit, că mi-e ce o dară, am izgara și merge achitebria. Mitrai, rogul reacția condă. Garagit, hrad, mai interesant să-ți o dată parodie. Carga, da, gata. Până pe scara, da, gata. Mara, da, ce mi-a zis, e tot aici, da, e la barajă. Este Eduard ceva, da, zis, șem de gaz, cu a președinte, mi-a parodie, vii, argit, stii, atru, gata, e te vinat. Hora, pa suhi, e ți-mi agaze. Luța, și orna zis, gata. Mere, te zdemu la asta, mă, și ahar, mă, uite. Iți ram. Iți am ertit pactul mi-a găsit să nu Jamal Bagashulma da gizerat lexic, ho? Ei, eu institut ciro ceau bari, ceau patronul da. Amu patronul gas, ma xavisau la bivite da bivite bato Jamal te da va xare, hai bato la Jamal, pentru că institut ci bovet scoate da ceau bari. Nu, da ce gizele gărie, gizele gărie, șulo. Dar ha gata, ești, ce bă tare, mi-a cerat lexi, lexi a seti ho. Amis tana nici ieri, ima de ma erti ori. Suisi, Hvinda, Tavise, Nicit, Țin Mițev, Skegeçkori. Gana Trevis, Madli Vudem, Țingis Gode, Santelivit, Rom, Damba, Čardam, Cites, Be, Agakis Gavzelit. Super, Zamir Magai, Didi Melkova, Mirab. Gestum rat, Pavs, Lașa, Ramișuli, Romelit, Snobilia, Tavise, Iumorit, Ta, Tavise, Istorie, Bit. Saiden David, Slote, Anecdote, Bidan David, Slote, Tu, Ambe, Bid David. Iliak, Dam Taurebuli, Tatsta, Bitevis, Masaulebel, Stvilise, Ligogona, da, comuniste, Bizdros, განაწილეს გურიაში პირველ კლასში რაღაცა რაღაცა შემოქმედის მაღლა თუ რაღაცა სოფელში რაღაცა პირველ 4 კლასში შეიყვანა დირექტორმა და ბავშვებს ეუბნა ა ბაღმებო აღერ მე ვიდა მასალებელი ზერიკა მასალებელია შეგდე ა ა შეგდე და რაღაცა დოუსტ მოგარი და აღერ და აღერ და აღერ და და აღერო არ გააბრაზოთ აი მასალებელი ძოდეთ ა ა ა ა ა ა თქვენი და გამევი და ეს ბავშვები ახლა დგანან და ამ მასალებელმაც ხომ Unde tăi mai întâi, dar mai greu în azi era cu ea. Da, paze, da, hata, vașli, mshali, atami, pomidori, chitri, da, pau și baba este, aghi, masala de la vașli, ia. Aba este, aghi, mshali, aghi, pomidori, aghi, raia, aghi, masala de la. Ați s-a scris organul, da, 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 rogor și el, rogor și el, le baba și întâi, aghi, masala de la. Ce tu mă, în teli clasă, în teli clasă, am cam mai de gogo mai de o două ori, îți gogo ai hotam, ta mai ca ai ca din vina asta, da, cu ea director, da, da, iar uite, da, cu verba, verba, și de pe verba, da, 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 Ese e, ese are Abdul istoria da. Opera și arsebobda eseti umagresi spectacli iqo. Batoni Iona Tuskias opera Samshoblo. Romelis iqo uzarmazar scenaze gadaçemuli sazvari. Aket iqo Turketi, aket iqo Sakartvelo. Didi buchki iqo aket mkhares. Imis da cu ea Turketis mcharez da aket nu soflebisken gza și s-a smelit da es sazgoari huari da batu craveișuili tamașob da dezertir Turketi dan unda gadmosuli ho sakartolo și do de da e naha avad mopi ho da batu craveișuili ho izodi didi hmakonia da angreda da ai se sazgoarze da diu da tenori me sazgore nu me sați cum da Aria eseti. Da, dio da, ese pilta topi, ese di gali peșalo, da, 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 ciari, ciumi, aris, mi, aris, mi, aris, teri, vergat, mola, ha, șvesa, zvarda, ciari, ciumi, aris, mi, da, ba, tu crave și le-am dat, gadați, evdam, bučkev, da, ischev, da, arias.
მე უნდა გადავლახო საზღვარია და ჩამი ჩუმი არის მე და ეს დედა მენადრება და ჩამი ჩუმი და პირველ რიგში ვიღაცა გამზღარი ზიყურა და რო ხარ შეჩემა მე ხე და რა კაცი და კაცი და ჩამი ჩუმი არის მაკალი კომბი ვარ გიო მაკალი ლაშაზე უნდა მოვა რა და გუშინ წინ რა ამი რადიო ტალღაზე არის ისა. ვიღაც რეკავს, ხო რეკავი ხარ რადიოში და ვაიმე როგორ ახალახსა, არ ვიცი რა ნაბახუსე ვიყო, რა იყო, არ ვიცი რა. აი სიმღერა იმღერეთ დედაზე. კი ბატონო იქნება დედაზე სიმღერა. დედაზე, აა დედაზე ხო. ვაჟა რა ხდებოდა? ნაბახუსებზე იყავი? მოიზე დაურეკე იქნება მივწერე უკვე. დედაზე სიმღერა. რო გაკ მან ბაზაში ერთი გადმობი კიდე. დედაზე დედაზე არ ვიმღერებთ ახლა მაგა იმდენ ვისაუბრეთ სიმღერაზე და რეიტინგზე რომ მეგონი შენი საკეიფო უნდა შეგვისრულო რომელი ძალიან რეიტინგი გურულ იუმორთან მოვჩოჩდი ახლა მე ხო? მივიდე თქვენ ჯერი, მაგრამ მაინტერესებს აი გურულები სულ კითხვას კითხვით რატომ პასუხობთ? როგორ ახარ? როგორ ვიქნებ? არ ვიცი რატო ხდება, მაგრამ ესია, აი რაც არ უნდა კითხო გურულს, რა შოვი, რას ვიზამ? თქვენ ცეკვა აქვთ, როგორ გიპასუხებს? აბა? აბა? ჩემი მეზობელი მაგალითად ცხენით მოდიოდა და მეორე მეზობელი შეხვდა და სამი ყავს აი ჯორიო. შევდალა აი ჯორი არა ცხენიო. მე ცხენს მეკითხებ, შევდალა აი ჯორი. რა ვდი ამბავი? მე საერთოდ გამიჭა. ძალიან მარტივად ხდება. კიდე მიდა, კიდე გურული. გურულებზე რა ვიუამრავ. ერთ-ერთ მამაოსან მივიდა წყვილი. ჯვრის და წერა გვინდაო და ფული არა გვაქვს, გამოპარულები ვართ და გეხვეწები და გვეხვარეო და ამავასილიმა. რაზია ლაპარაკიო თქვა თქვენ გენაცვალო ჩემი თავიო და შეიყვანა წი რომ მორჩენილიყო საკურთხეველი შეიყვანა ან ცოტას დაეწყო მომზადება გეჭდის ფული ვარ გქონდაო და იქნება ას ლაპარაკო ვაგერო ჩვენი ეს უფალო შემიწყალი რო აწებ ახლა ვამბიც თვითონ გავაკეთოთო ჯვისწერო მე რო ხისმარდით რო შეიძენთო ბეჭდებს ყველაფერი აგა და მე რო თქვა მე იმას გიკურთხებ ხოლმე და დაიწყო მამამ ცერემონიალი ახლა მოკლედ მიდის ამბავი აკეთე და მოვიდა ის რო თიძე უნდა წამოაცვას ბეჭედი ბიჭი და აცი ამ ბიჭმა ჰელე ეს თითი არა აქ ბიჭო ახლა ვარ მითხრა ბოლომდე ჩემს იმედზე ხო არ ხარ მოსული კიდე კიდე გურულებზე კიდე კარგი თავადაა მოკლედ აი ჭერმეთყველი თქვენ ხართ ჩემი ბატონი დამოდგება და ნუ დაკარგავს ადგილს აკეთ ლექსი თქვის აკეთე აი ბიჭო გვერდი თუზი ძალიან ლამაზი ქალბატონი რა აი უსაშველოდ ლამაზი ქალბატონი უზის თავისი ყველაფრით შემკული დეკოლტეც უხდება ყველაფერი უხდება როგორც კი დაждდება საფრეგძელოს დაამთავრებს და მოხედავს ამგვარ არ უძლებს ალბათ რომ გომარდა ბიჭო ერთხელ გააკეთა ადგა მოხარგა შეხედა არ უნდა მეორეთ მესამე და ბოლო-ბოლო ამ ქალბატონმა უთხრა აი ო მაშაყირებ თუ ბატონო ადგებითო გამართულად საუბრობთო შემომხედაო და რა გავაკეთო ქალბატონო თქვენ რო გიყურებ ენაც ვიდგებო მიხარ ჩაიდენ ესე ცაქცელი რომ მიუსაჯეს თავის მოკეთა რა ხო და აი შეიკრიბა მთელი სოფელი ამ ეს გელიუტენა ტრიბუნასავით ააგეს და აყავთ ეხლა ჯალათებს და რო ადიოდა 4 ნავიჯია კიბიასასვლელი და იგზნო რო აუდგა. აგა უკვირდა ზან მაგრამ განაგზო გზა განაგზო მივიდა და თავი რო დაადებინეს და სიჩუმეა ბუზის გაფრენა ისმის. ამ სიჩუმეში ცონის ხმა ისმის. მიხაო გახსოვს რომ გეუნებოდიო რომ წითელი ჩუსტები მიყიდეო წითელი ჩუსტებიო ხო გახსოვს რომ ჩუსტიკები აი სულ ეხვეწებოდი და შეკიდე მეუნებოდი აი ხვალე გიყიდი ხვალე გიყიდი აი ხვალე აი ამდენი ხვალე იძახე დაო რომ აი ვერ მიყიდეო ვერ მასწარიო ხალო გახსოვს რომ გითხარი შენ და ჩემ ერთი ჭკუა გაქვს რა დროს აღმოა იყო რა დროს ჩუსტები ამ შენი მეგა Ha ha ha!
მეგობარი, ხავს უფროსი მეგობარი, ყავა და თელავში და მან ისო ძალიან. და მოგეიბე კაცი, ვარიშკოზე, ვარიშკოზე ყვები და მოგეიბე კაცია და ალაზანზე კეიფობს და ალაზნის წალაში რესტორანი და ჩაი არის ტანკემა და თურმე იყო რას როგორ ვარიშობე რა. ეთყობა ვიღაცა თათ უფროსი რომ მინა შემოვიდა რაღაცა რომ რაღაცა იყიდა რესტორანში და ამან მოიპატიჟა როგორ შეიძლება ხოლმე და მაგრა იკეიფეს. აღარ იციან როგორ ასენ პატები ამ ვანიჩკოს რა. თხოვე რაც გვიდაო ბატონო ვარო რო თხოვეო და აი და ვიცი რა ხარ დამდე ტაკი ხარტო 10-იო. აი გულგულა სოფელიო იქაო დეიდა ჩემი ცხოვრობა და ვიბინე და გაუხარდებო იქაცო რაღაცო. დაახურეს ტანკისის ხუდი დაახურეს ჩასვეს და მიდიან გულესეულება წადი ბაშხი მარი და აი სახლიაო და გარ გალავანი აქვს ლამაზი შემორტყული მაგრამ ესენი არა გახეთქილი თორემ სუყელანი და ტანკებით. ამან აჩენო აი სახლიაო და ალყა შემოარტყეს და მოშემოჭეს და დადაუნგრიეს თელი ზაბორი თელი გამობე მაგარი პატერი ეს ზეიდა და ვიცა ესე კანკალებს გონიათ აი წელები ორი არა გონიათ ომი დაიწყო ამ ზეიდა და აი ესე ჩამოდიან თეღაკრებით რომ ესე კი დანებდნენ და ამან ამოყო თავი იქიდან ამოყო თავი ტანკის ის კუდი მაისლა დეიდ ვინმე ხوار გიტერანის ვინმე უტრაგედია შენი დედა დაგრიე სახლი ესე გურიაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ბაჩო მენამდე ყავს სტუმრად ბაჩო ვეფხისტყაოსნის ნაცვეთი გურულად უნდა წამეკითხო არაბეთში მეფე იყო როსტომა ერქვა სახელი აი მუტრუკი კაზახი კაის და გლახის ფნახველი თლას ასტაულად ომობდა არ ყავდა კაცი ბადალი ყველა იმასაკები და ჩვენის და აბდალიც არ ყავდა ბიჭი როსტომას ყავდა თლა ერთი ციცაი აბჟღიალებდა ყოლისფერს მედოქი იყო მზისაი ვინც ხამ შეხედა გააბლდა გუტყეშელდა თვალები გუთხუარი დატია მთელი სამეფოს ქალები სახელად ერქვა თინაი მაიქი უნდა იცოდეთ მას შემდეგ რაც გეიზარდა მზე სირცხლით იცოდა კიდუძახა როსტომამ ვეზირებს გეცემანიებს პაწპაწა იჭუჭუნეს და თითო სტაკანის დალიეცო როსტომამ უთხრა ვეზირებს დამაყურე და ხარ ხდებაო რა ვარც კი ყინვა მიუსრევს ვარდი ელანზე გახმებაო იმის მაგივრად სხვამოა რა ვარც მაისი დადგება არაბეთ შემეფობა აწი აღარ დადგება რა უბოდ მაი ხალია მაის ხო მეთმა დაბადა იცის მეფობა ბაღანამ გენშიაკ мама პაპადან მაგფერ ანგელოს ნამგვიდრი ნამდვილად ეკუთნას ერთი მენდალი ლეკვი და ლომი ერთია მამალია თუ დედალი გურულებზე მით გამახსენდა ერთი ანეკდოტი ხო იყიდება მოტო არის ერთკაციანი და გვერდზე მისადგმელი როა კალათა და შედის გურიაში ერთი კაცი და ეკითხება რომ მოტოციკლეტი მინდა ვიყიდო და გრული დგას მარტო გინდა ამოწყდე თუ ოჯახით? რა ბაგაჟია? ვიცი რომ არაერთ ინსტრუმენტზე დაკვრა შეგიძლიათ და დღეისთვისაც რაღაცა კარგი ნომერი უნდა შემოგთავაზოთ გოგა მესხი, რომელიც შემოგვიერთა მომღერალი და გეგე. ამ ნომერში უნდა მივიღოთ ფონაცები. სიამოვნებით, სიამოვნებით. აჯარელი ვიყავა განა. ხულოელი სულეიმანა. Потом уж чала была гуди карадо пила сутин дигана э Данасия жирира бигамсада бабай дана гари да гамо гари тау аре ганда гана ла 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 дари да ди да о да да ла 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 дари да ди да о да да ла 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 дари да ди да о дай на ди да ди да о дай на ди да ди да о გოგოი ფაცია ონანაიდა ჟირველოი ნანაიდა ეშენი ფარი და გონახენანაიდა ჟირველოი ნანაიდა ირაბოლა ყი კაცია ონანაიდა ჟირველოი ნანაიდა ნანაიდა ხაშურში ყველაზე ცნობილი კოლორიტი შვილიშვილი თავადაც კარგი იუმორით გამოირჩევა. გელა გელაშვილი პაატა გულიაშვილის შოუში თავისი ვიდეოც გამოგზავნის შემდეგ აღმოჩნდა იქ და ძალიან ცნობილი და პოპულარული ადამიანიც გახდა. მოგესალმებით. რა ვიდეოზეა საუბარი? ეს პაპაჩემის ისტორია. ქარბუქის ისტორია, ხო? ძმაკაცის მამის გასვენება იყო რა და ჩამოვიდა ხაშურში. ძალიან მაგრად დათვრა. ჩას და ახლა და მაშინ ეს ადრინდელი პერიოდია და მაშინ თოვლი ძალიან დიდი თოვლობა იცოდა ადრე და კოლხოზნიკ ვილიში ჩას და ახლა ეს ახალგაზრდა ცურავში რომედის ამ ძორს უთხრა რომ აი ეგო ჩიხშიო გამიჩერეო და ჩაეძინა ხაშურიდან სულ რამდენი კილომეტრი 2 კილომეტრია მეტი ხო არ არის და თან ქარბუქია რაღაც სასწაული აი
კაც შეიძლება 2 მეტრაში ვერ დაინახო. ესაც ხო დავი მძღოლია, ატარებს, ჩამოატარებს, ატარებს, ვერ პოულობს, ვერ ავის და. ბოლობერ დაუგნახია ჩიხში. ვიღაც კაცი დგას და გზას თოვლავს რა. უფროსო ვასულაბაძე საცხოვრობს უაქო. ამ ცხონებული პაპაჩემა შეხედა დაინახა თავის შვილი ბალონებით უდია გვერდზე. ხოლა მოკდაო შვილი ვეგავ. ეს ბიძაჩემო რა ქნა დიდი და უსახში დავტოვე. შენი დედა მყარი არა ვარ, მარა ვარ შვილი რომ მამას ვერიცნობსო ჩამოდა. ანეკდოტები არის ისეთი, რომელიც გაქვთ გამორჩეული ანეკდოტები. სუფრაზე რომ მოხდებიან და რომ უნდათ რომ მოხიბლონ ყველა. ერთი პიროვნება არის ძალიან დიდი ფულის პატრონი. აი თვარეზე რომ დადის პახმელიაზე რომ გამოვიდე იქ რო სვასტივან. კაროჩ არაფერი არ ცხოვრებაში, არაფერი არ უკვირს საერთოდ. და წავიდა და ძმაკაცები წაიყვანა. ბაჟალუს და ქალბატონებიც მიაყოლა და თვითონ ზის და თევზაობს რა. თევზაობს თვითონ და ესე გოგო ბიჭები დროს ატარებ. და არ დაიჭერს ამ ოქროს თევზს. და ოქროს თევზი ამრევა გამიშვიო და ხოიციო რომ მოღუნა მე ერთ საცვას ვულებო მეც არა. რა უნდა მითრავ შემისრულო. გახედავს იქით სადღაც ზღვაშია რა და გემი დგას დიდი და ვიღაც კაცი გადის გამოდის, გადის გამოდის. წადი ახლა ეს კაცი რასაც ფიქრობს, რასაც ოცნებობს, ეგ ოცნება აუსრულე იცოდე. წავა ეს თევზი და 1-5 წუთი არ გასულა და განწირული ხმა ისმის კაცისა, რაღაც სასწაული განწირული ხმა რო აი წარმოიდგინე ზღვაში რო კაცის ხმას გაიგე. მოვიდა და შევასრულეო. დრას რას ოცნებობ და ასეცაო. რას ოცნებობ ხო და ღმერთო ამიდია რაიროს ნეშგუზა გამეკეთეთო. თიული ვარ და მაინტერესებს თიულებზე იუმორი, რაღაც ანეკდოტები არ არის. პრაიმ ტაიმი მოიგებ თიულმა. მეტი ანეკდოტი რა უნდა. მოიგე სახლი წამყვანობა. მეტი რა იმან ჩაატარო. ეხლა ჩვენ მეგონი უნდა გავაგზავნოთ ჩაის. რაღაცა ჩვენს დაგვალებით ვარ დევიხშის რა. მე შევიძლია წუთი. მე შევიძლია კოჩის ნაკერი მაინც გამოაგდეს. საუბრო გაგვიდები ანეკდოტების გამომცხადებლებს მე ჩემგან საჭიროა გადავწერ ჩაის. გადაცემის დასრულების შემდეგ შემიძლია შემოგთავაზოთ აჰმად ჩაი, რომელსაც ყველანაირი ნაირი სახეობა. მოდი ამოირჩიე რომელი გინდა. ეხა მე უნდა მწვანე ჩაი დავიო იმ დროს სიცილიისგან. სიცილიისგან გავხდი, ცოტა მეგონი და ელეთმელეთი მაქვს თავი. გურულმა გადაიხადა სიჩქარი. აი რომელიც გინდა? გურულმა გადაიხადა სიჩქარი ჯარიმა ბანკში. ჰა. და ხო არის ზოგადად ბანკში რომ შედიხარ, რასაც იხდი 51 თუ ლარს ბანკი ამატებს და 100 ლარი რომ გადაიხადა სიჩქარის გადაჭარბების, ოპერატორმა უთხრა 101 ლარიო და შეხედა, მაგანე ჩქარა შემევედი. მე რატო ვახდევინეს? ამას გავსინჯავა უცილებლად. მე ხა დავლევ მწვანე ჩაის, იმიტომ რომ ეს თურმე ამშვიდებს, აწყნარებს, ტვინს ამუშავებს, არეგულირებს წნევას და ყველა წაი. მომე, სულ. ერთი უნდა წავიდე, ხო? კარგია, დანარჩენი ყველა. ჩვენ წამყვანებს და ყველა ძალიან. ძალიან, იმიტომ რომ საუზმისთვის განკუთვნილი ჩაი მე გადამინახო, იმიტომ რომ განსაკუთრებული გემო საუზმისთვის რომელიც არის. შენ გინდა წნევის და დეტოქსი. წნე მე? კი. წნევა მაქვს. მოკლედ სადამ გადაინაწილებთ ამ ჩაის და გაიღოთ წნესიებზე გავაგზავნოთ. თუმცა ნატუკა გულისაშვილი, ჩვენი საყვარელი მეგობარი და მსახიობი, ნატუკა, მოგესალმებით და ბოლო კბილ უკვე შემოგინახეთ რა. აი ესე დაგები და რატომღაც წლების მანძილზე რო ყველაზე ცნობილი და პოპულარული შენი როლები სულ იყო სუბუკი ყოფაქცევის ქალები. ამხელა ქალი შიშველი მოფრინავს. ნუ ხა ზღაპარში რანაირი ბოზი უნდა ვითამაშო. აი ესე დაგები და რატომღაც წლების მანძილზე რო ყველაზე ცნობილი და პოპულარული შენი როლები სულ იყო სუბუკი ყოფაქცევის ქალები. ეს ყველაფერი დაიწყო თეატრიდან. 97 წლიდან. ოღონდ შემოგთავაზა პირველი სპექტაკლი, ერთ-ერთი პირველი სპექტაკლი სამგროშენი ოპერა, ხო? კი ბატონო. ამ სპექტაკლსაც ახლდა კურიოზები. აბა გისმა. ჭოლა მომნათლა ერთ-ერთ როსკიპად. ვიყავი ლულუ. და მეც ესეთი ცისფერი კაბა რაღაცა აქვს ფუშფუშებით პანტალონები და ერთ-ერთი დღეა
არ ვიცი ქართულად როგორ არის პაკლონი, როგორ არის პაკლონი. თავის დაკვრა. თავის დაკვრა, მაყურებელს ხო არ ვიცი, რა თქვია მოკეთ. გამოვდივარ და აი ზუსტად თავი დაუკარი და ვხედავ რომ რაღაცები მეყრება, იცი ოღონდ რამდენი და აი აქ ნუ დეკოლტე რა საკვირველია, დეკოლტე და ზმანები ყოველთვის არის და იყრება აი აქ ყველგან აბსოლუტურად და ძირს იყრება და ვხედავ რომ არის ერთ თეთრიანები. Da, mă mașină era gata ca ahuri, ce am mers, ras neșina, s-a rahans roskipis, ros vasrul, pe zic, goniorul mihi, dida, ahara pe asta, ta ruști, sa mi-mi spui, ce vedu, bici, absolut, nu-mi, a exist, mi-mi spui, irul rikșiko, a ima nisrul ambet, că este pe hurde, bi arvice, e ura, sama sila, rizali ambet, ar gaușu atmet, ia sa mi-mi diori, ia sub irevdic, a smar, a ik mi-o tare gami cere, da, care bida ketet, sco. Ucap, hai doru, escați, ce modis, ulisepși. Da, ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და მე ვთქარ ერთი წუთი როგორ გეკადრებათ მოთქვა. ქერა არაო და ძალიან შემრცხვა. ეს ადამიანი აღმოჩნდა ბრეხტის, საერთოდ ბრეხტის ასე ვთქვათ, მოტრფიალემ და ინგლისში, სადაც კი იდგმება გერმანიაში, ავსტრიაში, ყველა სპექტაკლზე ნამყოფი და თურმე ყველაზე დიდი ასე ვთქვათ კომპლიმენტი არის მოწონების გამომხატველი. მოწონების გამომხატველი სამგროშიან ოპერაზე, როდესაც გროშებს გაყრია. Da, ეს ოღონდ რა იყო, იცი და დღემდე მაქვს წარმოდგენილი ეს გროშიანი შენახული და შეიძლება ითქვას რომ ესეც ნათლობა იყო რომ იმის მერე ესე მიყვება. Да, დაიწყო და დაიწყო. Შემდეგი როლი არ ვიცი რამდენად შემდეგი, მაგრამ ყველა ჩვენგანისთვის კარგად ნაცნობი იყო ფილმში მიდიოდა მატარებელი იყო, ხო? აი ამ გადაღებებზეც ნახევრად შეშველი სამხედროებთან მოგიწია შევარდნა. Რანაი იყო შევარდნა არა. ერთ-ერთი სცენა, როდესაც აფხაზეთში შევდივართ, აი ეს სცენა არის და რუსთავის გზისკენ არის გადასახვევი და იქ იყო ლიანდაგი და მოკლედ იქ იყო შემოყვანილი ეს მატარებელი. იქვა გადაღება და ნახევრად მართლა შეშულებიართ, იმიტომ რომ დილაა და სამხედროები შემორბიან, ყველანი გამორბიათ მატარებლიდან და მე არ ვიცი, რაღაცა იყო დურაკი შტაბეჭლებას თო, ყველა მემატყულებს. აი აბსოლუტურად ყველა. მე ყველა რაღაცას ვაკეთებ, გავრბივარ და მოკლედ მითხეს რომ ჩქარა, ჩქარა ნატკო გიორგი გეძახისო ქვემოთო რა შენგელაია ჩქარაო და ბილს ჰალტერი მაცვია მაცვია ესეთი სეტკა ასე ვთქვათ ჩულქები და აი ეს ახლა გიორგი მეძახის ესე იგი რაღაცა ხდება და გიჟივით გამორბიონ მატარებიდან ჩამოდივარ და გამჭვირვალე ქუსლებს სპეციალურად ჩამომიტანე საიდღაც გამჭვირვალე მაღალი პლატფორმა ქუსლები რაღაც აოცრება მაცვია და კიბეზე მატარებლის კიბეზე ჩამივარ და ქუსლი და აი ესე პირდაპირ წავედი და ვხედავ რომ სადმე ვდივარცი ბევრი სამხედროებით განან და დაინახეს რომ ამხელა ქალი შიშველი მოფრინავს რო გავახლეთ ყველას არ ვიცი რამდენი იყო ყველას ვეჭირა ხო ეხლა გეტყვი ვერ დამიჭერდნენ აგილი არა ყველას ვეჭირა და დამსვით ესეთი ვიხავი ხო ძალიან ბედნიერები იყვნენ რა ეს უბრალოდ გამაშაყიდა რომ სამხედროებს გაუხარეს ხდები რომ რა კარგია და ნატუკა კიდევ ერთი ფილმი იყო ვაიმე დედავჩე სადაც მოგიწია აბანოში მოტყუებით წასვლა ლევან ბზვანელის სკამი, ესეთი ფილმი იყო. იქაც თამაშობდი, ასე ვთქვათ, როსკიპს. აჟურული ჩუმკები და რაღაცა წითელი მოტკეცილი და გრძელი შავი პარეკი მახურა. გადაღება ქონდა დემირელის სკოლის ეზოში. მე გოგა პიპინაშვილი ჯაპანა და ტრისტან სალარიძე ცხოვრობს იქვე. და შენგან ცუდინება ის აღმართი ხარფუხში. როგორ არ ვიცი. ამ აღმართზე ავდივართ და გამიჩერეს მანქანა. ნატუკაო აი აქო გადმოდიო და რატო გააჩერეთ მე აი აქო აი ხარიო გადაღებავ ტრისტანი უბრალოდ მანქანას დააყენებსო და ასე ვთქვათ შემოვალთო და სადმეთქი და აღარ მახსოვს რა ქვია იქ იყო ძალიან ცნობილი აბანო იმის აბანო არ ერქვა იმას ასე ვთქვათ იქ იმანა ირენი ერქვა ხო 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 კარგი ბიჭებო კარგი თაბაკაი დროებით გადმოვედი მაღალი ქუსლებით ეს ამოხებული ეს მოტკეთ შევდივარ პოსეიდონში კი ფიქრობ აი აქ სად უნდა იყოს გადაღება ალბათ ამის ეზოში და გავიარ გავშევდივარ და უცებ აი აქ ვიღაცა მომკიდა ხელი ბიჭებმა იმიტომ რომ დავინახეთ რომ ეგრევე ორი კაცი აყვაო რა და შემოგვახდა ყველაზე მაგარი როგორი მომენტია რა? ანუ იმის დევაში რო არ მოყვა ვაფშე. ნატუკა ხო თქვა რომ მოვინათლეო გარკვეულწილად ხო აი ესეთი როლებისთვისო და ყველაზე საოცარი ურეკავენ ერთხელ და ეუბნებიან რომ უწინარ ზღაპარს ვიღებთო. ა ხო ლევან დაბრუნდაშვილი მიერეკავდა ნატუკა მოკლედ ზღაპარს ვიღებ ანუ და ვანოსო და კასტინგი მეთქი და არაო შენ უკვე როლზე ხარ დამტკიცებულიო და გეხვეწები მე ვთხარ ზღაპარში რანაირი ბოზი უნდა ვითამაშო ეს უკვე იცოდა მქონდა რომ აი მე ხარ სხვა რა როლს მომწე ხა თუ არა ეს არაო მითხარ ძიძახარო და შეიძლება ითქოს რომ ერთი ჰა ორი როლი მაქვს სადაც
Rad cum am unde, calvatonul ele ne, rad cum am unde. Ghes tu ai legat de ce nu-i scanul obașiv sau obrob? Imaze rasat halchi irceps, mosos da ugurps, aseve usmes. Xoda, mă-mi gândi zălian vim chiarul, le-ți chuan zan zvirpast umrept anertat, da zălian didi madlubat, cu ente sa halisio gamu guvidam. Nu am duvat. Ra? Nu am duvat. Arda gavit, gled, otchi dekembridan, qovel qvira dges, patagulia shultan ertat, anekdotebi show suqurot. Rad cum trei vandele, cu ani cadet semis, mizani, od cu ani gamchiarul le-bata, ar cantobaze, da, eneba, modi maqorebels, mobas meniu, cu ani sapir mosim ghera, saurelebim gherian. Cartfele bimaveria. Da, schit! Aaaa!